მოგესალმებით ჩემი არხის მაყურებლებო. დღეს მე გადავიღებ Clash Royale-ს და დღეს იქნება ჩესტების გახსნა. მე გავხსნი, აი თქვენ თვითონ ნახავთ რა ჩესტებს გავხსნი. გავხსნი free chests, crown chests, silver chests, magical chests და clan chests. და ასევე ანუ პატარა ტურნირიდან 7 მოგებაზე ავედი. ფული იქნება 720 და კარტი იქნება 30. აგერ. მე ამ დექით ავედი მეცხრე არენაზე. ისევ და ისევ არ ამყავს ეგზეკუტორი და რავი იმედია ამომივა. მოდით გავხსნათ ჯერ silver chest-ი. აღარ ვიტყვი ხა რა ამომივა, თქვენ თვითონ ხედავთ ყველაფერს. ეხლა გავხსნათ crown chests. ეპიკი არ იყო სამწუხაროდ. ეხლა გავხსნი ტურნირის chests. აქ ან ეპიკი ან ლეგენდა. ეპიკი, დიდი პეკა, ცუდია რომ არ გამეხსნა. ეხლა ალბათ კლან chests გავხსნი. დავიწყოთ. აქ იქნება 1620 ფული, 270 კარტი, 27 რარე, ორი ეპიკი. ფული, 4 ინფერნო, 4 აის გოლემი, 50 კენონი, 87 აის პირიტი, 120 ზაპი. და აქ ლეგენდა სამწუხაროდ არ არის, მაგრამ იქნება ეგზეკუტორი ამოვიდეს? არა, ორი სკელეტონ არმი. გადავიდეთ, ანუ ჯერ silver chest გავხსნათ აგერ კრისტალებით, უცებ. და magical chest-ის ჯერიც მოვიდა. ფული, 9 გობლინის ბანდა, 30 მორტარი, 5 მეგა მინიონი, 51 ბარბარიანი, 16 მუშკეტერი, ორი გოლემი და ეს ჩვეულებრივი კარტია. არა, ეპიკი. და აქაც ლეგენდა არ ამოვიდა სამწუხაროდ. ასე ცოტა ჩვეულებრივი კარტი რატო იყო? აბა ნახოთ რამდენი უნდა მოსულიყო. 105 უნდა მოსულიყო და ასე ცოტა რატო მომივიდა. კარგით. ამაზე დაგემშვიდობებით. ცუდია დღეს ლეგენდარი ვერ ვნახეთ. არ ამოვიდა არსად. ხაროა. ახლამდის.